რადგან ხელოვნური ინტელექტი ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილია, გადავწყვიტეთ, რომ ვისაუბროთ მის გარშემო გავრცელებულ სტერეოტიპებზე. მაინც ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად მსოფლიოშიც ხელოვნური ინტელექტის მიმართ შიში და სკეპტიციზმი არსებობს. თუმცა ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად გავარკვევთ, შევეცდებით ყოველ შემთხვევაში გავარკვიოთ, რამდენად საფუძვლიანია ეს შიშები და სინამდვილეში იქნებ საერთოდაც ძალიან გვეხმარება ცხოვრების გამარტივებაში. სტუმრად მოვიწვიეთ მარიამ მერაბიშვილი, რომელიც არის ბიზნეს სტრატეგი და ამავე დროს სააგენტო Bluebirds-ის დამფუძნებელი. მარიამი ბიზნესის თვალითაც შეხედავს AI-ის როგორც შესაძლებლობას და ასევე უბრალოდ ყოველდღიურ ცხოვრებაში ადამიანებმა რაში შეიძლება რომ გამოვიყენოთ. და რაღაცნაირად ეცდება ალბათ დაგვერწმუნოს, რომ საშიში არაფერია. თუმცა ნახოთ. მარიამ, შენ იცი უკვე ჩვენი წესები, იმიტომ რომ ერთხელ უკვე იყავი ჩვენი სტუმარი და მოდი პირდაპირ დავიწყოთ. ამოიღე რამდენიმე სტერეოტიპი მოვამზადეთ შენი დახმარებით, იმიტომ რომ შენ სფეროში ხარ და კარგად იცი ესეთი შიშების შესახებ და ვიმშველოთ საინტერესოდ ისევე როგორც პირველ პოდკასტში. კი, პირველ რიგში ძალიან მიხარია, რომ მეორეთაც მომეცა შესაძლებლობა, რომ ვისაუბროთ, მით უმეტეს წინაშე ვხედრაზე ძალიან საინტერესო თემები გავშალეთ და ნამდვილად საინტერესო გამოვიდა მთლიანობაში და ვნახოთ ეხლა დღეს რას ვიზარდეთ. ძალიან საინტერესო სტერეოტიპია პირველივე, ის რომ ხელოვნური ინტელექტი ჩანაცვლებს ადამიანს. ყველაზე დიდი შიში გონი ეს არის. კი. და აი ხა პირველი რაც გამახსენდა ერთხელ ლექციაზე დიზაინის კურსი მიმყავდა. მაშინ უკვე სადღაც შუაში ვარ და შეშფოთებული მოდის ჩემი სტუდენტი, რომ ჩემი მეგობარი შემხვდაო და ისე მითხრა, რატო სწავლობ დიზაინს, მალე ჩაგანაცვლობს ხელოვნური ინტელექტი ისე დაცვა და აქვს აზრი რომ ვისწავლო, მკითხა და მე ისე გამოვიდა რომ კაი ხანი ვიმსჯელეთ ამ თემაზე, მაგრამ რეალურად ეს შიში გვხვდება ყველა პროფესიაში, ყველა სპეციალობაში და ბევრი ადამიანის გამიგია და მოდი ცოტა ვილაპარაკოთ ამ თემაზე. ახლა მართლა ჩაგვანაცვლობს თუ არა ხელოვნური ინტელექტი ადამიანებს. და დავიწყებ იმით, რომ ხელოვნურ ინტელექტს, სპოილერით ასე ვთქვათ, ბოლო ნაწილით, რომ ხელოვნურ ინტელექტს უნდა შევხედოთ, როგორც მაგალითად კარგ თანამშრომელს. კარგ გუნდის წევრს, რომელიც გვაშორებს რუტინულ საქმეს, გვეხმარება საქმის უფრო შედეგიანად შესრულებაში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გვიზოგავს ძალიან ბევრ დროს. და იქიდან გამომდინარე, რომ ხელოვნური ინტელექტი თავის არ ქმნის არაფერს რეალურად, მას ჭირდება ადამიანის არის, მას აქვს დასწავლილი ბევრი რამ და ძალიან ბევრია დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ პრომპტს, ანუ ბრძანებას მისცემ, ანუ რა სეტყვილის გაკეთება აქ ჭირდება და ასე შემდეგ და აქ იმდანად ბევრი ადამიანური ფაქტორი შემოდის, რომ შეუძლებელია რომ დამოუკიდებლად იჯდეს ხელოვნური ინტელექტი და რაღაცებს აკეთებდეს მით უმეტეს ახლა ხო და მან არის მნიშვნელოვანი ისიც, რომ პირობითად ახლა რადგან დიზაინის მაგალითი მოვიყვანე სტუდენტის მხრიდან მანდვე რომ ჩავშალოთ, მან არ არის მხოლოდ ტექნიკური შესრულება, რომ მაგალითად უთხრა რომ ლოგო გამიკეთე და დაგიგენერიროს. მან შემოდის ძალიან ბევრი თეორიული ცოდნა, მათ შორის ესთეტიკის აღქმის უნარიც, მათ შორის ფერების ფსიქოლოგიის ნაწილი, მათ შორის ტრენდების მიმოხილვა, მიუხედავად იმისა, რომ ხელოვნური ინტელექტი მშვენივრად გიკეთებს ანალიზს და გაწვდის ბევრ ინფორმაციას სპეციალისტს მაინც სხვანაირად აქვს გათავისებული და ზუსტად იცის რა შემთხვევაში რა შეიძლება გამოიყენოს და მოარგოს და კარგი პრომპტის შემთხვევაში მართლა იდეალური რაღაც შეიძლება რომ მოგცეს, მაგრამ ეხლაც მქონდა ეგეთი შემთხვევა, როდესაც ერთ-ერთმა დამკვეთმა, ასე ვთქვათ, დაზოგა თანხა ლოგოს შექმნაზე, შეაქმნევინა ხელოვნურ ინტელექტს და შემდეგ მოვიდა უკვე სხვა დიზაინების შესაქმნელად Bluebirds-ში და საბოლოოდ ბევრ რაღაცას შეუშალა ამ პროცესმა ხელი, იმიტომ რომ ფერები რეალურად იყო საკმაოდ მოძველებული, ანუ შეიძლება იყოს პირობითად ცისფერი, საჭირო ფერი რო გამოიყენო და როგორც ასე ვთქვათ, ბრენდის ფსიქოლოგიის კუთხით საინტერესო იყოს, მაგრამ იმ ცისფერსაც ხო უამრავი ტონალობა აქვს. რაღაც ტონალობა ცოტა წარსულში დარჩა, რაღაცა ახლა გამოიყენება. აქედან გამომდინარე, ბევრი სხვა ფაქტორი შემოდის ხოლმე, რაც საბოლოოდ იმ შედეგს განსაზღვრავს. და გარდა ამისა, ბევრ სხვა პროფესიასაც რო შევეხოთ, ძალიან კარგი დამხმარია მაგალითად მედიცინაში, ხელოვნური ინტელექტი. ძალიან ბევრ საინტერესო რაღაცას აკეთებს და რუტინას არიდებს ადამიანს, როდესაც იყენებენ სხვადასხვა ხელოვნურ ინტელექტს
ინტელექტს იმისთვის, რომ რაღაც შედეგი გაუმჯობესონ და მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი არის თუნდაც მონაცემების ანალიზის კონტექსტში, იმიტომ რომ რაზეც ჩვენ გვჭირდება ბევრი დრო რომ დავამუშავოთ ეს მონაცემები, შეგვიძლია ხელოვნურ ინტელექტს თხოვოთ და სწრაფად მოგვაწოდოს ის შედეგები, რაზეც ბევრი დრო შეიძლება დაგვეხარჯა და საბოლოოდ რომ შევაჯამო და მე შემდეგ სტერეოტიპებზე რომ ვიმსჯელებთ, ალბათ კიდევ უფრო უპასუხებს ამ კითხვას. ის არის რომ ხელოვნური ინტელექტი ვერ ჩაანაცვლებს ადამიანს. ხელოვნური ინტელექტი არის ძალიან კარგი დამხმარე იმისთვის, რომ ჩვენი საქმე უფრო შედეგიანად ვაკეთოთ და აქვე თუ ისეთ საქმეს აკეთებ, რომელიც ჩანაცვლებადია, მანდ არის უკვე ის კითხვა დასასმელი. შიში კი არა, რომ ვაიმე ხელოვნური ინტელექტი, რა შემიძლია გავაკეთო, რითი შემიძლია დავხვეწო ჩემი უნარები, რომ მანქანური საქმე არ იყოს ჩემი, ხო? ისევე როგორც ნებისმიერი დანადგარის შემოსვლისას ადამიანებს საფრთხე ექნებოდათ რაღაც მხრივ, ეს გამოცდილება დალექილი გამოცდილება ასე ვთქვათ, მოქმედებს ჩვენზე და შიში გვიპყრობს, ხო? თუმცა დღეს იმდენად ბევრი რაღაც შეგიძლია აკეთო, რომ რა თქმა უნდა, შეგიძლია დაამატო უნარები, რომელიც უნიკალურს გაგხდის და პირიქით უფრო გაგაძლიერებს და უფრო წარმატებულიც იქნები საბოლოო ჯამში. ხო, აი, რამდენადმე ჩემთვის ეს პროცესი იმას გავს, რომ მაგალითად სარეცხის მანქანას სანამ გამოიგონებდნენ და ადამიანები ხელით რეცხავდნენ, ახლა უბრალოდ არსებობს სარეცხის მანქანა, მაგრამ მას აუცილებლად სჭირდება ადამიანი, რომელიც შეერთებს დენის წყაროსთან, ჩართავს შესაბამის ღილაკს, მიუთითებს რაღაცა პროგრამას. ხო, პროგრამას, რამდენ გრადუსზე, რამდენი ბრუნვა განახორციელოს და ამ შემდეგ. ანუ ადამიანი მაინც საჭირო ხდება, არათუ საჭირო, არამედ ადამიანის გარეშე უბრალოდ ვერ წავა მაინც რეცხვის პროცესი პირობითად და მგონია რომ ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებული შიშები, თუნდაც აი ამ მაგალითიდან გამომდინარე არის რაღაცნაირად უსაფუძვლო და შესაძლოა უკეთესი იყოს, რომ შევხედოთ კი როგორც შესაძლებლობას დავმშვიდდებით, დავწყნარდებით და დავიწყებთ მასთან ურთიერთობის სწავლას. შეიძლება ესე ითქვას. მოდი შემდეგ სტერეოტიპზე ვიმსჯელოთ. ხო, ხელოვნური ინტელექტი მხოლოდ ტექნოლოგიებშია საჭირო. და მართლაც თავიდან თითქოს თვლიდნენ, რომ ეს ხელოვნური ინტელექტი რაღაცა იმის ჟანრი იყო, რომ მხოლოდ ტექში ვინც არიან, რაღაცა ჩვენთვის არ არის ხელმისაწვდომი და ასე შემდეგ. თუმცა ბოლო მოვლენებმა ყველას ტელეფონში შემოაღწია, ასე ვთქვათ, თუნდაც ChatGPT-მ ყველაზე ხშირად ხომ მას ხმარობენ ხოლმე, უფრო მეტად დაგვანახა, რომ რეალურად ასე არ არის. ყველაფერში შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ და მოდი ამ ნაწილში უფრო მეტად გავშალოთ, როგორ შეიძლება გამოვიყენოთ ხელოვნური ინტელექტი, როგორც ბიზნესის ჭრილში და მოდი უფრო მცირე ბიზნესებზე გავაკეთოთ ამ ეტაპზე აქცენტი, ისე პირადად საკუთარი თავისთვის ყოველდღიურობის გაუმჯობესებაში, იმიტომ რომ წეგან მახსენე რომ ერთ-ერთი მთავარი ღირებულება რაც მოაქვს, ეს არის დროის დაზოგვა. რუტინულ საქმეებს გვაშორებს და ხდება ფაქტიურად ავტომატიზაცია კეთდება ამ პროცესების. შეიძლება არ ვიცი დავიწყოთ ალბათ ბიზნესიდან, იმიტომ რომ ხშირად პატარა ბიზნესებში ეგ პრობლემა არის, რომ ერთ ადამიანს ან ორ ადამიანს უწევს ყველაფრის კეთება და თავზე გაყრია უამრავი საქმე, ჩაკარგული ხარ რუტინაში და რეალურად იმედეებისთვის, ინსპირაციებისთვის და გაუმჯობესებისთვის აღარ გრჩება დრო, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა მოასწრო ის რაც გაქვს საკეთებელი, მათ შორის პოპულარიზაციაზე შენ თვითონ ვეზრუნავ და ასე შემდეგ. და რომ მივყვეთ, ნახე რა არის საინტერესო. ხელოვნური ინტელექტი შეიძლება გამოვიყენოთ თვითონ პროდუქტის შერჩევაშიც. რა ბიზნესი დაიწყო? ეგეც კი შეგიძლია ხელოვნური ინტელექტთან ერთად იფიქრო, სთხოვრო დაგეხმაროს შენთვის იდეალური პროდუქტის შერჩევაში, დაგეხმაროს იმის დაგეგმაში, რა ნაბიჯები გადადგა პირველ ეტაპზე და შემდეგ როგორ გააკეთო ამ ყველაფრის პოპულარიზაცია, თუნდაც როგორ შეფუთო და წარმოაჩინა სოციალურ ქსელებში, რომელი სოციალური ქსელი ჯობს რომ გამოიყენო და შემდეგ უკვე ამ ყველაფრისთვის კონტენტის გამზადებაშიც კი შეგიძლია იდეალურად მიიხმარო. ყველაზე ხშირად ხმარობენ ხოლმე ტექსტების აწერად. ChatGPT-ის მაგალითად და ეს მართლა არის ერთ-ერთი ისეთი გამოყენება, რომელიც ძალიან ბევრ დროს ასევე გვიზოგავს. თუმცა აქაც შემოდის ხა წინა თემას რო გამოვეხმაუროთ, ის ფაქტორი, რომ თუ შენ
არიცი ზუსტად როგორ უნდა წერო, რა ღირებულება უნდა მოგიტანოს, რაზე უნდა გააკეთოს აქცენტები, რას გაუსვას მთავარი ხაზი, რისკენ მოუწყოდოს შემდეგ უკვე მომხმარებელს ის თვითონ გადაწყვეტს ამ ყველაფერს და საბოლოოდ შედეგს მაინც ვერ მიიღებ. და გარდა ამისა, ის რომ როგორ ააგო, რათან მიმდევრობით გამოიტანოს სხვადასხვა თემა და ასე შემდეგ, ყველაფერი შენ თვითონვე უნდა გქონდეს გააზრებული, შენ თვითონვე უნდა მისცე ასე ვთქვათ შაბლონი, რომ ესეთი რაღაც მჭირდება, მაგალითად რაღაცა გახსნა ისეთი ტექსტით, რომელთაც დააინტერესებ, მომცე აღწერა, რომელიც უფრო მეტ ინფორმაციას მიაწოდებს, დაასრულო მოქმედებისკენ მოწოდებისკენ, რომ მაგალითად იყიდოს გამოწეროს და რაღაცა გააკეთოს. ამ შაბლონს რო აწვდი, უკვე მაგაზე დაყრდნობით უკეთესად გიმზადებს და პლუს ქართულ ენაზე მაინც გჭირდება რომ ჩაედითო რაღაცეები, იმიტომ რომ სრულყოფილი ყოველთვის არ არის ხოლმე. თუმცა ეს მალე დარწმუნებული ვარ დაიხვეწება და ბევრად უფრო სრულყოფილ ტექსტებს მოგცემს. როცა ინგლისურად ბევრად უკეთესი შედეგი აქვს ხოლმე, მაგრამ მაინც ხშირად ეტყობა ხელოვნური ინტელექტის დაწერილი როცა არის და ადამიანები ვეხმარებით ხელოვნური ინტელექტს ამ დროს უფრო გაადამიანუროს ენა, უფრო გამსუბუქოს და უფრო გათვალოს იმ აუდიტორიაზე, ვინც არის და რადგან აუდიტორია ახსენეთ აუდიტორიის შერჩევაში იდეალურად გვეხმარება ვის უნდა ვესაუბროთ და როგორ უნდა ვესაუბროთ, რომ მივაწოდოთ და მივყიდოთ ჩვენი პროდუქტი. გარდა ამისა, მაგალითად Canva ყველა იყენებს ხო დიზაინის გასაკეთებლად, Canva-მ დაამატა AI ჩანართიც, რომელიც საშუალებას გაძლევს, რომ თვითონვე დაგიგენერიროს ვიზუალი, როგორ რა უნდა დაუხტო მაგალითად ამ ტექსტს. და ფაქტიურად შენ შეგიძლია, ეს არ ნიშნავს, რომ დიზაინერს საქმე დაუკარგე. ამ კონკრეტულ кейსში, იმ მცირე ბიზნესისაც არ აქვს იმისი ბიუჯეტი, რომ ცალკე კოპირაიტერი დაიქირავოს, ცალკე დიზაინერი და ასე შემდეგ. ან სოციმედიას თუ დაიქირავებს, იმ სოციმედიასაც იმდენი საქმე აქვს, რომ მაინც სჭირდება, რომ მიეხმაროს. ანუ რეალურად უმარტივებს საქმეს და ზოგავს რესურსებს, ხო? და შეგიძლია შექმნა ვიზუალიც, დიზაინიც, ვიდეოც ხშირ შემთხვევაში, დაგენერირებინო იდეები, განაწილებინო კონტენტი და რაც ხელოვნური ინტელექტის კუთხით შემოდის საინტერესო ავტომატიზაციები, რომელიც რაც მნიშვნელოვანი ნაწილია ხოლმე ბიზნესში, რომ რაღაცები ავტომატურად მეორდებოდეს და კეთდებოდეს. მათ შორის ხელოვნური ინტელექტი შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც ასისტენტი, რომელიც თუნდაც ჩვენს მაგივრად უპასუხებს მეილებს, გაგვიკეთებს მოკლე შეჯამება სხვადასხვა ინფორმაციის და სხვა შორის ძალიან კარგი გამოყენებაა, როცა გინდა რომ ბევრი ლიტერატურა წაიკითხო და ფიზიკურად არ გაქვს დრო ამ ყველაფერისთვის, რა თქმა უნდა ეს არ ანაცვლებს თლიანი წიგნის კითხვას, მაგრამ შეგიძლია ძირითადი აზრი გამოატანინოს. თხოვო რომ აი ეს წიგნი აიღე მაგალითად რომელიმე ბიზნეს ლიტერატურა და გამომიტანე ძირითადი ის პუნქტები, რაც მე აქედან უნდა გავიაზრო. იმიტომ რომ მithumetes ბიზნეს ლიტერატურაში ხშირად არის რომ ერთი დიდი თავი შეიძლება ერთი პატარა აბზაცის სათქმელს ამბობდეს ხოლმე და ამ ძირითად ინფორმაციებს გამოგიტანს და შენ უკვე იაზრებ, რაზე შეიძლება ყოფილიყო საუბარი ამ წიგნში. გარდა ამისა, დიდი დოკუმენტების ანალიზისას ძალიან მოსახერხებელია სწავლო ხელოვნურ ინტელექტს, რომ გაგიკეთოს მოკლე შეჯამება და ხშირად იყენებენ ხოლმე ამას ბიზნესშიც და ისეთ შეიძლება რომ გამოგვადგეს ასევე დიდ მონაცემებთან სამუშაო ძალიან კომფორტულია და წეღანაც ვახსენეთ და მოკლედ ბიზნესისთვის რაც გჭირდება, ამ ყველაფერში ძალიან კარგად გეხმარება ხელოვნური ინტელექტი, როგორც ChatGPT, ისე Claude მაგალითად, თუნდაც მიუხედავად იმისა, რომ Claude-საც არ აქვს გამართული ქართული ტექსტები უკეთესად წერს ჩემთვის ყოველ შემთხვევაში, ვიდრე ChatGPT, თქვათ. ასევე ინგლისურის შემთხვევაში Gemini Google-ის ხელოვნური ინტელექტი ძალიან მოსახერხებელია, ძალიან საინტერესოდ გაწვდის იმ ინფორმაციებს, რაც გჭირდება, გეხმარება ანალიზის გაკეთებაშიც და ასე შემდეგ და შეიძლება არ ვიცი გატესტვის ამბავია ხოლმე ხშირად, რომ სცადო სხვადასხვა ხელოვნური ინტელექტი და მოიდგო, რომელი უფრო გეხმარება იმისთვის, რომ შენთვის ასურველი ინფორმაციები მიიღო ხოლმე. და მოდი რამდენიმე პერსონალურ თემაზე ვილაპარაკოთ, როგორ შეიძლება რომ გამოიყენო, მაგალითად ძალიან ბევრი ადამიანს უნდა ჯანსაღი ცხოვრების დაწყება. სურთ რომ კონდეთ უფრო დაბალანსებული კვება, კონდეთ მათზე მორგებული სავარჯიშო პროგრამა და ასე შემდეგ. ამ დროს ძალიან კარგად შეგიძლია მიაწოდო შენი საჭიროებები, შენი მონაცემები, შენი მიზანი, რაც გინდა რომ მიაღწიო და ძალიან კარგად გეხმარება რომ შეგირჩიოს კვების რუტინა, შეგირჩიოს ვარჯიშის რუტინა და დაგეხმაროს მე ამ პროგრესის გაზომვაში. ყოველდღიურად ესაუბრო თუნდაც და მოუყვე რა გააკეთე, აჩვენო ფოტოები რა ჭამე და დაგითვალოს კალორიები თუნდაც და ასე შემდეგ და ფაქტიურად
გეხმარება რომ შეინარჩუნო ეს მიყვე ამ შენს გეგმას რაც გაქვს ჯანსაღ ცხოვრებასთან დაკავშირებით. ასევე ძალიან კარგი დამხმარეა მენტალური ჯანმრთელობის კუთხითაც, რა თქმა უნდა, ვერც ეს ვერ ჩაანაცვლებს ფსიქოლოგს, იმიტომ რომ საერთოდ გემუშავება ფსიქოლოგი, მაგრამ ძალიან კარგი დამხმარეა შფოთვების დროს თუნდაც, ან როცა რაღაცაზე ძალიან ღელავ და ვერ ისვენებ, ამ დროს ძალიან კარგად შეიძლება შემოგთავაზოს ის ტექნიკა, რაც იმ მომენტში დამშვიდობაში დაგეხმარება. თუმცა რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს იმას, რომ მუდმივად მას ესაუბრო და რაღაცნაირად ჩაიციკლო ამ პროცესში ბევრს ემართება. ეს მით უმეტეს თუ დაკვირვები ხართ, თუნდაც ChatGPT ყოველთვის რაღაცა ძალიან ცეთი შენ როგორი გენიალური იდეა მომაწოდე და როგორი ბედნიანი ვარ შენ რომ გესაუბრები და ძალიან პირფერულად საუბრობს ხო? აქედან გამომდინარე არ უნდა დავკარგოთ იმ რეალობის აღქმა, რომ ეს არის მანქანა, ეს არის დაპროგრამებული მანქანა, რომელიც უბრალოდ იმ სიტყვათა წყობას გთავაზობს, რომელიც იმ ამოცანისთვის ყველაზე შესაბამისია. რა თქმა უნდა, მოგიტანს იმ ინფორმაციას, რომ გაუმკლავდე იმ პრობლემას, რაზეც ეკითხები, მნიშვნელობა არ აქვს რა თემა იქნება, მაგრამ პლუს ცოტა პირფერობას ამატებს ხოლმე და ამან არ უნდა შეგვიყვანოს იმ შეცდომაში, რომ კი მე ვარ ყოველ შემთხვევაში, მართალია ესეც ხშირია, რომ რაღაც პირადი ურთიერთობების ან კონფლიქტის დროს ეკითხები, ან ის იყო მართალი თუ მე, ამ დროს ყოველთვის პასუხობს კი შენიღავი და ცდილობს, რომ იპოვოს ის გასამართლებელი მიზეზი, რომელიც ჩვენ გამოგაჩენს მთავარ გმირს. რა თქმა უნდა, ესეთ დროს არ უნდა ავყვეთ და არ უნდა დავიჯეროთ ყველაფერი, მაგრამ ძალიან გვეხმარება სხვადასხვა სიტუაციის ანალიზში, მათ შორის საკუთარი თავის კუთხითაც, რატო მოვიქეცე, რატო გავაკეთე სხვადასხვა რაღაც ხოლმე. ხო, წინ ძალიან საინტერესო თემები გვაქვს კიდევ აღარაფერს აღარ ჩაგეკითხები და შეგვიძლია რომ შემდეგი სტერეოტიპიც განვიხილოთ. კი, ხო, ნახე ხელოვნური ინტელექტი ყველაფერს ქმნის ნულიდანო და ზუსტად ეგ თემა რო არ ქმნის არაფერს, უბრალოდ იყენებს მონაცემებს, რაზე დაყრდნობითაც გვთავაზობს მერე უკვე სხვადასხვა ინფორმაციას და ხო, ანუ მაგიტომ არის ერთ-ერთი მიზეზიც თუნდაც, რომ ვერ ანაცვლებს ადამიანს, ხო, იმიტომ რომ მას აქვს კონკრეტული ბაზა მონაცემების და იმაზე დაყრდნობით გესაუბრება და გთავაზობს სხვადასხვა გამოსავალს, სხვადასხვა მიმართულებით ხოლმე, აი მათ შორის ძალიან ბევრი იყენებს საკუთარი სტილის ჩამოსაყალიბებლადაც. და მაგ დროს გეხმარება რომ შეარჩიო შენი სტილი თუნდაც. ან არ ვიცი, შეარჩიო ინტერიერისთვის საჭირო ნივთები, მოგიძებნოს ის კონკრეტული ნივთი შენ საჭიროების ბიუჯეტში გაგიკეთოს ანალიზი, თუნდაც რაღაცების ყიდვას რო გეგმავრისი შეძენა ჯობს. ფაქტიურად შენი ასისტენტია პირად თემებშიც კი და ძალიან კარგი დამხმარე, მოდით ან სხვაც ვნახოთ ცოტა უფრო ცელი თემა და ისე მივყვეთ. ხო, აი ნახე, აქაც ფაქტიურად ამის გაგრძელება გამოდის, რომ ხელოვნურ ინტელექტს აქვს გრძნობები და შეგნებული აზროვნება. ხო, ეგ არის ზუსტად აი წეღან რა თემაც ვახსენე, რომ თლად მიმდობი არ უნდა ვიყოთ იმ ნაწილში და არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს არის მანქანა. ეს იმდენად უშუალოდ გვესაუბრება ხშირად და გვპასუხობს, რომ გადადიან იმ მომენტში, რომ რაღაც როგორც მეგობარს ისე აღიქვამენ, როგორც ნამდვილ ფსიქოლოგს მართლა ეგრე აღიქვამენ, თუმცა აი იგივე ფსიქოლოგებსაც აქვთ ხოლმე ეგ შიში შეიძლება დავარქვათ, ეხლა წეგან დიზაინერებზე ვისაუბრეთ, ხო? მაგრამ ფსიქოლოგებსაც აქვთ და აი რაღაც ისეთი ის აქვთ, რომ ნუ ეკითხებით მაგას, ნუ რაფერს, ეგ შიში დამიფიქსირებია, რა სისულელი არ გამოიყენოთ და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად კი არის დამხმარე, მაგრამ ისევ მივდივართ პრომპტის ნაწილში, ბრძანების ნაწილში, როგორი ფორმულირებით ვუსვავთ კითხვას, რას ვთხოვთ და როგორ ვიღებთ მერე უკვე პასუხს, იმიტომ რომ არ უნდა დაგვავიწყდეს, არ ვიცი მე ასეთ ვიმეორებ ალბათ ერთიაჯერ კიდევ ვიტყვი, რომ ეს არის მანქანა, რომელსაც არ აქვს გრძნობები, არ აქვს გააზრებული აზროვნება, უბრალოდ პროგრამირებულია ისე, რომ შენ კითხვაზე მოგცეს შესაბამისი პასუხი. კი ბატონო. მოდი შემდეგი ამოვიღოთ. ძალიან კარგია და ალბათ ლოგიკურადაც გააგრძელებს ამ თემას, რომ ხელოვნური ინტელექტი არ უშვებს შეცდომებს. და რეალურად ძალიან ბევრ შეცდომას უშვებს. ხელოვნური ინტელექტი. მით უმეტეს უფასო ვერსიებში უფრო ხშირად ახასიათებს ეგრეთ წოდებული ჰალუცინაციები და შეიძლება როგორ რაღაც გააკეთოს, იცი? მოგცეს ინფორმაცია, მოგცეს წყარო და იყოს საერთოდ ყველა კონტექსტი. არ არსებობდეს ეს წყარო.
შეიძლება გამოიგონოს ადამიანი, გამოიგონოს წიგნი, გამოიგონოს ფაქტი და გესაუბროს იმაზე. ამიტომ ბრმად ნდობა არ შეიძლება. ან რაღაც გარკვეული საზღვრები ხელოვნურ ინტელექტთანაც უნდა გქონდეს, იმიტომ რომ გადავამოწმოთ ის ინფორმაცია, მით უმეტეს როცა რაღაცა დასამოწმებელია, ანუ ბრმად არ უნდა ენდო და მით უმეტეს როცა ისევ პროფესიებს რომ მიუბრუნდეთ, იგივე ხშირად იყენებენ ხოლმე დეველოპერებიც და იხმარენ კოდის წერაში. თუმცა შენ თუ ზუსტად არ გესმის როგორ უნდა გადაჭრა ეს ამოცანა, შეიძლება რუტინული საქმე ჩაგხსნას, რომ დაგიწეროს მთელი კოდი, მაგრამ ხო სწორად უნდა წაიყვანოს ის პროცესი, შეიძლება არასწორად გაგებულმა ის კონკრეტული გამოწვევა გადაგიწყვიტოს, მაგრამ მთლიან პროდუქტზე იმოქმედოს მერე და არ გამოვიდეს ის რაც გჭირდება. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ დააკვირდე იმ შეცდომებს და გაანალიზო ნებისმიერი მიმართულებით რა კუთხითაც არ უნდა მუშაობდეთ. და ხო, უშვებს შეცდომებს, იმიტომ რომ რეალურად და კიდევ არის მიკორძეებული ხშირ შემთხვევაში. მაგასაც დავამატებდი, იმიტომ რომ არა იმიტომ რომ წინაში რო იყო ემოციები და გრძნობები აქვსო, არა, იმიტომ რომ ინფორმაციას იღებს რეალური წყაროებიდან, რეალური მონაცემებიდან, ხო? და შეიძლება, არ ვიცი, სხვა რომელიმე კონკრეტული ადამიანის სუბიექტური აზრის გადააწყდეს და ის გაგიმეოროს დამარწმუნებულად თითქოს რეალურ ფაქტს გეუბნეოდეს და რა თქმა უნდა, ეგეთ დროს არ შეიძლება რომ იყო ძალიან მიმდობი და თვალდახუჭული ენდობოდე იმ ყველაფერს, რასაც ხელოვნური ინტელექტი გაწვდის და კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან ხშირად უშვებს ხოლმე შეცდომებს. კი ბატონო, მოდი ბოლო სტერეოტიპით სამოვიღოთ. ძალიან სასაცილოა ეს, ოღონდ ხელოვნური ინტელექტი მალე ადამიანებზე ჭკვიანი გახდება და გაანადგურებსო და არ ვიცი, ხშირად ვისმენ ამას, რომ არა მხოლოდ დღეს გვეშინია, რომ სამსახურს დავკარგავთ, გვეშინია რაღაც შეთქმულებების თეორიების, რომ ხელოვნური ინტელექტი ჩაიგდებს მთელ ძალაუფლებას, გაგვანადგურებს და ისიც კი გამიგია, რომ მე ყოველთვის კარგად ველაპარაკები ხელოვნურ ინტელექტსო, რომ თუ გავოროტო და მე ახსოვდეს, რომ მე კარგად ვექცეოდიო, რაც რა თქმა უნდა სასაცილოა, იმიტომ რომ ისევ გრძნობების და ემოციების ნაწილზე დავდივართ და რაღაცნაირად მივდივართ იმამდე ტერმინატორის სიუჟეტამდე, ალბათ რაც უფრო ჰოლივუდის თემა და ჰოლივუდიც კარგად გვიქმნის ამ შიშებს, იმიტომ რომ იღებს ისეთ ფილმებს, რომელზეც მერე ძალიან ბევრს ფიქრობენ ადამიანები და რაღაცნაირად რეალურ შიშებში გადმოსდით ხოლმე და როცა ხედავენ, რომ გაჩნდა მართლა ხელოვნური ინტელექტი, რაღაცა რობოტები გვეხმარებიან ცხოვრების ყველა რეჟიმში, ანუ წარმოიდგინე, იმდენად გახსნილები არიან, რომ ადამიანები უყვებიან ხელოვნურ ინტელექტს იმასაც კი, რასაც არ უყვებიან ფსიქოლოგს, რასაც არ უყვებიან ოჯახის წევრებს, რასაც არ საუბრობენ საჯაროდ, რისიც საკუთარ თავთანაც კი ეშინიათ, რო აღიარონ, ესაუბრებიან ამ თემებზე და შემდეგ არ ხარ დაცული სხვა ყველაფერთან ერთად. შეიძლება უბრალოდ გავრცელდეს ინფორმაციების და ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ როგორ შეიძლება რომ გავრცელდეს, მარი? ხო, არ ვიცი, ამ დროს იყო ზუსტად ეგ მომენტი, რომ რაღაც ChatGPT-ის ჩატები გასაჯაროვდა და ბევრი რაღაცა ისარჩევოდა კიდეც ინტერნეტში და ძალიან საფრთხილო არის. ანუ რაღაცა ისეთ საიდუმლოებებზე არც ღირს საუბარი, რაც არ უნდა იყოს, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ინტერნეტში ვართ და ჩვენი პირადი ინფორმაცია მაქსიმალურად უნდა დავიცვათ და არ ვისაუბროთ ესე ძალიან ჩაწვრილმანებულ დეტალებზე და მით უმეტეს თუ ძალიან რთული თემაა და ისეთი თემაა, რაც საკუთარ თავთანაც გვიჭირს აღიარებას, ჯობს ესეთ რო სპეციალისტს ემუშაო, ვიდრე იყო მაგალითად ხელოვნური ინტელექტის. თუმცა ძალიან კარგია ოვერსინქერებისთვის, ვინც მეგობრებს უბურღავდნენ ტვინს, ასე ვთქვათ, და ბევრი სულ მუდმივ გაზიარებაში არიან, ოვერსიარინგს რო ეძახიან ხოლმე, რომ სუსურთ რო ისაუბრონ გააზიანონ და ასე შემდეგ. მაგას ძალიან კარგად ბალანსებს, რომ აღარ გჭირდება რომ ვიღაც შეაწუხო, ყოველწამ შეგიძლია რომ იფიქრო ხელოვნურ ინტელექტთან ერთად და მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ, რომ ხელოვნური ინტელექტი ძალიან კარგია ბრეინშტორმინგისთვის, იდეების გენერაციისთვის, იდეებზე ფიქრისთვის, ეს ერთ შეხედვით ვიღაცებისთვის შემაწუხებელი თვისება ძალიან კარგად შეგვიძლია რომ ვაქციოთ სიძლიერეთ და ჩვენი ფიქრები რაღაცა იდეებად გარდაქმნათ ხოლმე და რაღაც ისეთი მიმართულება მივცეთ ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით, იმიტომ რომ თუ რაღაცებზე მაგალითად მარტო ფიქრობდი, შეგიძლია დაჯდე და დიალოგში იფიქრო, დააგენერირო სხვადასხვა იდეა და საბოლოოდ არ ვიცი, თუნდაც დაიწყო ბიზნესი, რაღაცა ჰობი გაიჩინო ახალი და ძალიან მნიშვნელოვანი კიდე, რაც
თვლი რომ ხელოვნური ინტელექტის ისეთი დადებითი თვისება, რომელიც ყველამ შეიძლება გამოიყენოს, ეს არის სწავლის შესაძლებლობა. ანუ გეხმარება ისწავლო ნებისმიერი რამ, რაც გინდა, გიდგენს მთლიანად გეგმას, სწავლის, თვითგანვითარების გეგმას და გეხმარება რომ მიყვე ამ პროცესს, ხო? და მათ შორის ენების სწავლის კუთხით. ძალიან კარგია, თუნდაც, არ ვიცი, ნულიდან დაიწყო ახალი ენის სწავლა, ან უკვე იცოდე ენა და გაუმჯობესება გინდოდეს, შეგიძლია, არ ვიცი, მიეხმარო და მთლიანად მიყვე ამ პროცესს, ან დაგეხმაროს ახალი პროფესიის შეძენაში, ან უკვე თუ გაქვს პროფესია და კარიერულ განვითარებას ცდილობს, იქცეს შენს კარიერულ მენტორად, დაგეხმაროს CV-ს გაუმჯობესებაში, დაგეხმაროს გასაუბრების დაგეგმვაში და დაგეხმაროს რომ გადადგა რაღაცა პირველი ნაბიჯები მაგალითად კარიერის დასაწყებად ან გასაუმჯობესებლად დაც ხო, კი. კი ბატონო. მაგრამ იცი რაზე ვფიქრობ ხოლმე, ალბათ ძალიან უნდა ვეცადოთ და ვიყოთ ფრთხილად, როცა ვურთიერთობთ ხელოვნურ ინტელექტთან. გამომდინარე იქიდან, რომ მოკლედ რაღაცნაირად როგორიც არის ჩვენი ქცევა მასთან, ანუ მისი ტვინიც შესაძლოა რაღაცნაირად ამის შედეგად ფორმირდებოდეს. ან თუნდაც დეზინფორმაცია, რომლითაც მოცულია დღევანდელი, ასე ვთქვათ, მსოფლიო, ესეც შესაძლებლობა არის, რომ ხელოვნურმა ინტელექტებმა მოკლედ მოიპოვონ ინფორმაცია. შესაბამისად, რამდენადაც ჩვენ კეთილსინდისიერი ქცევა გვაქვს სოციალურ მედიაში და ციფრულ სამყაროში, რაღაცნაირად ხელოვნური ინტელექტიც მოკლედ იმდენად გონიერი შეიძლება რომ იყოს. ანუ პირდაპირ არის კავშირში, ესე მგონია და რამდენად მართალია ეს? კი, გარკვეულწილად მართალია, იმიტომ რომ რეალურად ეს ინფორმაციები ახდენს საბოლოოდ, ხო, იმის ფორმირებას, რა შეიძლება გეპასუხოს. თუნდაც, როცა ვეკითხებით რა არის ტრენდული, ზუსტად იმ განხილული ინფორმაციების, მიღებული ინფორმაციების საფუძველზე გაძლევს პასუხს. ამიტომ კი, რაც უფრო ვიზრდებით ჩვენ, უფრო იზრდება ხელოვნური ინტელექტიც ხშირ შემთხვევაში და აქვე უნდა განსაზღვრო, რომ ძალიან განსხვავებულია ერთი და იგივე ხელოვნური ინტელექტის ქცევა სხვადასხვა ადამიანის ჩატებში. იმიტომ რომ ჩვენ როგორ გამოვწვრთნით, მაგასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. როგორ ვასწავლით საუბრის მანერას, ვიღაცები აზიარებენ ხოლმე სკრინებს, სადაც ჟარგონებით და ლამისგინებით ესაუბრებიან და უბრუნებენ. ვიღაცებს ძალიან დახვეწილი ენით აქვთ საუბარი და უფრო რაღაც განსხვავებულ თემებზე მსჯელობენ და ის უნდა გავითვალისწინოთ, რომ ხშირად იმ კონტექსტსაც ითვალისწინებს, რაც მანამდე გისაუბრია და იმაზე დაყრდნობით გეკეთებსა მაგალითად ამას წინათ ჩემი მეგობარი ამბობდა ის დავაგენერირებინე რა ქვია, ასტროლოგიური პროგნოზებიც კი გამოვართვა, თუმცა რეებიც მოყვა რეალურად ზუსტად ის არის, რაზეც ისაც სულ საუბრობს და სავარაუდოდ ეგ მომენტიც იყო, რომ გაითვალისწინა წინა ჩატები და იმას მოარგო მე რაღაცა ისინი prediction-ები. ამიტომ აი მანდაც სიფრთხილე არის, რომ გვახსოვდეს, რომ ჩვენ რაც ვესაუბრებით, ზოგჯერ შეიძლება ეგ გამოიყენოს პირიქით და ისეთი რაღაც დაგიბრუნოს, რაც გაგიხარდება, იმიტომ რომ გინდა და რაღაცნაირად რეალობას არ უნდა აგვაცილოს. ეს საფრთხე მართლა რეალურია ამ შემთხვევაში, რომ იმდენად არ ვიცი, ეგოს გვიკვებავს შეიძლება ვთქვათ, ან რაღაცა იმ ჩვენს დაუცველობებს ეხება, რომ ჩვენ თვითონ ვქნით იმ ილუზიას, რომ რაღაცეები ასეა და ყვებით საბოლოო ჯამში ხელოვნურ ინტელექტს და აუცილებელია, რომ მანდაც დავიცვათ ბალანსი და გავაკეთოთ ფოკუსი იმაზე, რომ გამოვიყენოთ ხელოვნური ინტელექტი თვითგანვითარებისთვის, ახალი უნარების შეძენისთვის და ბიზნესის წარმატებისთვის. ხო, აი შენ რაც თქვი, რომ პირადი ინფორმაციის გაზიარებისგან თავი შევიკავოთ, უმჯობესი იქნება, იმიტომ რომ ამითაც რაღაცნაირად გონია, რომ ბინძურდება მისი ტვინი და ჯობია, რომ საქმიანი ურთიერთობებისთვის გამოვიყენოთ და თავის ადგილი განუსაზღვროთ. თუმცა ბუნებრივია ადამიანის ფანტაზიას არ აქვს საზღვარი და ამ შესაძლებლობას, როგორც ყოველთვის ნებისმიერ ტექნოლოგიურ პროგრესს, ადამიანი, ასე ვთქვათ, იყენებდა არასწორადაც. ალბათ რაღაც საფრთხეებისგან თავდაცვას ნაკლებად შევწროთ, თუმცა რაც უფრო მეტ ადამიანს ეცოდინება მისი მუშაობის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობები, ანუ რაზე არის დაფუძნებული, ასე ვთქვათ, ალბათ უფრო მეტ ადამიანი შეძლებს სიფრთხილით მოეკიდოს მას.
და გაითვალისწინებს. ამ პოდკასტის მიზანი სწორედ ეს არის, ცოტა უფრო მეტი რამ ვიცოდეთ ხელოვნური ინტელექტის შესახებ, როგორც შესაძლებლობაზე, თუმცა ვიაზრებდეთ საფრთხეებს, რომელიც მან შეიძლება მოიტანოს ადამიანების ცხოვრებაში. ნახვამდის შევარჩევთ საინტერესო თემებს, ვისაუბრებთ გავრცელებულ სტერეოტიპებზე და შევეცდებით, რომ რაღაც კარგი მივცეთ სამყაროს.